ბრაზილიის ექს-პრეზიდენტი საქმეს სასამართლო განიხილავს. საფრანგეთი მასობრივმა არეულობამ მოიცვა მიზეზები და შედეგები. ამერიკის უზენაესმა სასამართლომ ეპოქალური გადაწყვეტილება მიიღო. ჩვენს ისტორიულ რუბრიკაში მუსოლინის მარში რომზე. სულ რამდენიმე წამში მოგიყვებით, მე ნუგზარ რუხაძე ვარ. გამარჯობა. ბრაზილიის ყოფილი პრეზიდენტი ჟაირ ბოლსონარო ჩვენი საერთაშორისო პანორამის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული გმირია. ბევრი გვაქვს ნათქვამი მის შესახებ. მისი სახელი ჩვენს გადაცემაში დღესაც მოხვდა. ბრაზილიის ფედერალურმა სასამართლომ მას 2030 წლამდე არჩევნებში მონაწილეობა აუკრძალა. სასამართლო ყოფილ პრეზიდენტს ძალაუფლების ბოროტად გამოყენებაში სდებს ბრალს. გამოძიებამ ასევე დაადგინა, რომ არჩევნებამდე იგი ზეწოლას ახორციელებდა პოლიტიკოსებსა და მას მედიაზე. ბოლსონარომ სასამართლოს ეს მკაცრი ვერდიქტი წვავედ გააკრიტიკა და განაცხადა, რომ გადაწყვეტილებას გაასაჩივრებდა. ასეთი ბრალდებები მის მიმართ პირველი არ არის. სხვა საქმეშიც ზრდებენ ბრალს, რომელიც ჯერ სასამართლომდე არ მისულა. შეგახსენებთ, რომ გასულ წელს ბრაზილიაში საპრეზიდენტო არჩევნები ჩატარდა. სახელმწიფოს მაშინდელმა მეთაურმა ჟაირ ბოლსონარომ ის არჩევნები ბრაზილიის დღევანდელ პრეზიდენტ ლულასთან წააგო. მიმდინარე წლის დასაწყისში ახალი პრეზიდენტის ინაუგურაციის შემდეგ ბოლსონაროს მომხრეებმა საპროტესტო ტალღა ააგორეს. ისინი საარჩევნო კომისიას არჩევნების გაყალბებაში სდებდნენ ბრალს. შედგა მრავალათასიანი მსვლელობა ბრაზილიის დედაქალაქისკენ. პროტესტი არეულობაში გადაიზარდა. ბოლსონაროს მომხრეებმა პარლამენტი და სხვა სამთავრობო შენობები დაარბიეს. მომიტინგეთა დასამშვიდებლად პრეზიდენტმა ლულამ ჯერ პოლიცია, შემდეგ კი სამხედრო ძალები ჩართო. ასობით ადამიანი დააკავეს. თავად ბოლსონარო იმ დროს ამერიკაში იმყოფებოდა, მაგრამ ბრაზილიის ახლანდელი მთავრობა დღემდე ეჭვობს, რომ ამერიკიდან მართავდა არეულობას. სინამდვილეში პოლიტიკური დაპირისპირების მიზეზი სულ სხვა რამ არის. ბრაზილიის საზოგადოება ორ ბანაკადაა გაყოფილი. ერთი ნაწილი ლულას მეთაურობით მემარცხენეებს უჭერს მხარს, მეორე კი ულტრამემარჯვენეებს ბოლსონაროს ლიდერობით. ბრაზილიური საზოგადოების გახლეჩილობა მთლად ამ ორი ლიდერის დაპირისპირებაზე არ არის დამოკიდებული. გახლეჩილია თავად საზოგადოება. მხარეები სხვადასხვა თვალით უმზერენ ქვეყნის განვითარების პერსპექტივას. მემარჯვენე კონსერვატორთა ბანაკს განეკუთვნება მთელი ბიზნეს ელიტა და თეთრკანიანი მოსახლეობა. მემარცხენეთა ბანაკს კი ლიბერალები, ღარიბ-ღატაკნი და შავკანიანები. პოლარიზაციამ ქვეყნის ყველა კუთხე და სფერო მოიცვა. ვითარების ობიექტური არბიტრი და დაპირისპირებულ მხარეთა ჭკუად ამჯდარი შემრიგებელი კი არსად ჩანს. Juni 27 შემდეგ საფრანგეთს არ ძინავს. ქვეყანას საპროტესტო ტალღამ გადაუარა. არეულობა 17 წლის არაბული წარმოშობის ფრანგი ტინეიჯერის ნაჰელ მერზუკის მკვლელობას მოხდა, რომელიც პოლიციელის ტყვიას ემსხვერპლა. მკვლელობას ამერიკელი შავკანიანის ჯორჯ ფლოიდის 2 წლის წინანდელ მკვლელობას ადარებენ. ორივე შემთხვევაში პოლიციას ძალის გადამეტება ედება ბრალად. პარიზის მახლობლად მდებარე ქალაქ ნანტერში იმ დღეს პოლიციამ მანქანა გააჩერა, რომელშიც 3 არაბი ბიჭი იჯდა. საჭეს ნაჰელ მერზუკი მართავდა. პოლიციელთა თქმით, მან გაქცევა სცადა, რის გამოც პოლიციამ ცეცხლი გაუხსნა. ნაჰელი დაიღუპა. მოგვიანებით სოციალურ ქსელში ვიდეო აიტვირთა, რომელშიც მკვლელობის მომენტია აღმოჩნილი. ხალხმა ჩათვალა, რომ წესრიგის დამცველებმა იძალადეს. ქალაქ ნანტერში საპროტესტო ტალღა აგორდა, რომელიც მალე დიდ არეულობაში გადაიზარდა. პოლიციამ სასწრაფო პრესკონფერენცია გამართა ახსნა განმარტების გასაკეთებლად. ითქვა, რომ ნაჰელ მერზუკს ადრეს ჰქონია საქმე პოლიციასთან. 15 ჯერ იყო დაჭერილი, აქედან 5 ჯერ პოლიციას არ დაემორჩილა. ხალხმა პოლიციის ახსნა განმარტება არ მიიღო და ქუჩაში გამოვიდა. პასუხად მთავრობამ 45,000-მდე პოლიციელი გამოიყვანა. შეტაკება პოლიციასა და აქციის მონაწილეთა შორის დღეების განმავლობაში გაგრძელდა. ახალი ამბები ფრონტის ქრონიკას დაემსგავსა. ძალადობის შედეგად ასობით პოლიციელი და მეხანძრე დაშავდა. 600-მდე მანქანა და 100-მდე შენობა დაიწვა. გზებზე 900-მდე ხანძრის ლიკვიდირება გახდა საჭირო. პოლიციამ 3000-ზე მეტი ადამიანი დააკავა. პარიზის ერთ-ერთი სატელიტი ქალაქის მერსა და მის ოჯახზე თავდასხმის მცდელობა განხორციელდა. საფრანგეთის პრეზიდენტ მაკრონს გერმანიაში ვიზიტის გადადება მოუწია. მან აღელვებული მოსახლეობის დამშვიდება სცადა. მდგომარეობა თითქოს განიმუხტა, თუმცა ბევრი ფიქრობს, რომ ეს მხოლოდ დროებითია. ხალხს 2005 წელი გაახსენდა, როცა არეულობა მთელ ქვეყანას მოედო. მაშინ პარიზის გაროებაში 2 ახალგაზრდა დაიღუპა ელექტროშოკის შედეგად, რომლებიც პოლიციას ემალებოდნენ. შემთხვევის გამო 2 პოლიციელი გაასამართლეს. მდგომარეობა ისე დაიძაბა, რომ პრეზიდენტმა ჟაკ შირაკმა ქვეყანაში საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. ისმის კითხვა, რატომ გახშირდა საფრანგეთში არეულობები და რაშია გამოსავალი? იგივე კითხვა ისმის ბელგიისა და შვეიცარიის მიმართ. მიზეზად არაბულ ენოვანი და აფრიკელი ლტოლვილების სიჭარბე და საქციელი სახელდება ამ ფრანგულ ენოვან ქვეყნებში. მიჩნეულია, რომ ევროპის სახელმწიფოები იმიგრაციის არასწორ პოლიტიკას ეწევიან. არ ხდება მიგრანტთა მეთოდური ინტეგრირება საზოგადოებაში. მიგრანტები უღატაკეს უბნებში, ანუ გეტოებში ცხოვრობენ. მაშინაც და ახლაც არეულობა სწორედ ასეთ უბნებში მოხდა. საფრანგეთში პრაქტიკულად პარალელური საზოგადოება წარმოიშვა. ერთი მთავარი და მეორე ღატაკი, ანუ მიგრანტი მუშახელის massa. ისინი საქსიელით ვანდალებს გვანან. შემთხვევა თუ მიეცათ, არბევენ, წვავენ და ანადგურებენ. ყველაფერს, რაც ხელში ხვდებათ. არად დაგიდებენ ადგილობრივ წესებსა და ჩვეულებებს. მოდიან და თან მოაქვთ თავიანთი კულტურა და რელიგია, მათ ახალ საცხოვრებელ ადგილზე დასამკვიდრებლად. შეგნებულად სარგებლობენ რა დასავლური ლიბერალიზმითა და დემოკრატიით. სხვა საკითხია, თუ როგორ რეაგირებს ამაზე ხელისუფლება. მთავრობა მათ მხოლოდ პოლიციის მეშვეობით ელაპარაკება. პოლიცია კი გადაღლილია და ყოველთვის ვერ უმკლავდება ამ ხელას ეწოლას. სწორედ ამიტომ გახშირდა ინციდენტები. დასავლეთის პრესაში ასეთ კომენტარსაც წააწყდებით. იმას, რასაც საფრანგეთის მიწაზე ახლა ვხედავთ, აჯანყება მიზნის გარეშე. მძვინვარების კივილია. სახელმწიფო მართვის ანარქისტული უარყოფა, განგსტერული ომი და შეჯიბრია რბევაში. ავის მომასწავლებელი შეფასებაა. 2005 წლის არეულობის დროს შინაგან საქმეთა მაშინდელმა მინისტრმა სარკოზიმ პოლიციელებს მხარი დაუჭირა. მაკრონმა კი ამის გაკეთება ვერ გაბედა. ამიტომ მემარჯვენე პოლიტიკოსებისა და პოლიციისგან მის მიმართ მძაფრი კრიტიკა ისმის. მეორე მხრივ ვანდალებსაც აკრიტიკებენ. ფრანგი კონსერვატორები ფიქრობენ, რომ ბევრი ახალგაზრდა საბაბს ეძებს მოიპაროს, გაზარცოს, დაარბიოს და დაანგრიოს. მათი აზრით, საზოგადოების ეს ნაწილი თავს არ იწუხებს, რომ ცხოვრება შრომითა და კანონის ერთგულებით გაიუმჯობესოს. რა ვიცი, იქნებ მართლა უჭირს დასავლეთს ახალი სისხლის ასეთი რაოდენობით მიღება და ამავე დროს მისთვის ჩვეული ტრადიციული სტანდარტების შენარჩუნება. ამერიკის უზენაესმა სასამართლომ ქვეყნისთვის ეპოქალური გადაწყვეტილება მიიღო. ბათილად ცნო ეგრეთ წოდებული affirmative action ამერიკის უმაღლეს სასწავლებლებში მიღებისას. რა არის affirmative action. Da, am temaze, atțleulebis manzilze, ratom jelobda americului sazugadoeba. Affirmative action kvotireba, igive normireba. Anu sazugadoebis discriminirabuli, națelistvis privilegiebis miniceba. Magalitat, სამსახურში თეთრკანიანს თუ მიიღებ, იქვე შავკანიანიც უნდა მიიღო, რომ წარ გაძლევდეს ხელს მასთან თანამშრომლობა მიზესთა გამო. და ეს უნდა გააკეთო რასობრივი წონასწორობისა და სამართლიანობის მიზნით. ამას ქვია affirmative action. გნებავთ დადებითი აქცია დავარქვათ, გნებავთ სამსახუროებრივი მხარდაჭერა, ზოგი პოზიტიურ დისკრიმინაციას უწოდებს. Affirmative action პირველად 1961 წელს გამოიყენა კენედის ადმინისტრაციამ. შეგახსენებთ, ჯონ კენედი დემოკრატიულ პარტიას წარმოადგენდა. მაშინ როცა ამერიკაში ზენიტში იყო რასობრივი სეგრეგაციის მიერ შექმნილი საზოგადოებრივი საფრთხე, კენედის მთავრობა ყველაფერს აკეთებდა სეგრეგაციით გამოწვეული პრობლემების დასაძლევად. ამიტომ დამკვიდრდა affirmative action შრომისა და განათლების სფეროში. ანუ ხდებოდა კვოტირება შავკანიანთა სასარგებლოდ. Affirmative action ქალთა სასარგებლოდ კინოხელოვნებაშიც გავრცელდა და უმაღლეს სასწავლებლებშიც. წინათ სეგრეგაციის გამო შავკანიანები ღარიბუბნებში ცხოვრობდნენ და იაფასიან სასწავლებლებში სწავლობდნენ. მე-20 საუკუნის 60-70-იან წლებში ამერიკელ შავკანიანთა 60% უმაღლეს დაუმთავრებელი იყო. შავკანიან უმაღლეს დამთავრებულთა რიცხვის გაზრდის მიზნით ამერიკის ელიტურ სასწავლებლებში შავკანიანებისთვის გაჩნდა კვოტები, რომლის წყალობით მართლაც გაიზარდა უმაღლეს დამთავრებულ შავკანიანთა რიცხვი. ახლა უკვე შავკანიანი მოსახლეობის საგულისხმო ნაწილი ამერიკის საშუალო ფენას განეკუთვნება. ამიტომ საზოგადოებაში დაიწყო მსჯელობა affirmative action-ის დრომოჭმულობაზე. საკითხთან დაკავშირებით ქვეყანა ორად გაიყო. საგულისხმოა, რომ შავკანიანები ორივე მხარეს არიან. ბევრის აზრით affirmative action თანასწორობის პრინციპს ეწინააღმდეგება. არიან თავმომწონე შავკანიანები, რომელთაც არ სიამოვნებს კარიერის გაკეთება ამ პრივილეგიის გამოყენებით. მოკლედ, თანასწორობის იდეა affirmative actions დაუპირისპირდა. ისიც სათქმელია, რომ affirmative action სხვა უმცირესობებს ჩაგრავდა, მაგალითად ლათინოებსა და აზიელებს, რადგან მათ არასოდეს არ ჰქონდათ ასეთი უპირატესობა. რესპუბლიკელები დიდი ხნის განმავლობაში ცდილობდნენ ამ დისკრიმინაციული კანონის გაუქმებას, მაგრამ სანამ კონგრესი და უზენაესი სასამართლო დემოკრატების ხელში იყო, ვერ ახერხებდნენ ამას. ახლა კი უზენაეს მოსამართლეთა შორის კონსერვატორები ჭარბობენ. პრივილეგიის გაუქმებამ არა ერთგვაროვანი გამოხმაურება გამოიწვია. დემოკრატებმა ბაიდენის ლიდერობითა და შავკანიანთა უმრავლესობის მხარდაჭერით დაგმო ეს გადაწყვეტილება. სამაგიეროდ განაჩენს რესპუბლიკელები და არაპრივილეგირებული განარჩენი უმცირესობები მიესალმნენ. ისტორიაში ცნობილი მარში რომისკენ 100 წლის წინ მოხდა, რასაც იტალიაში სოციალისტთა და ლიბერალთა საპარლამენტო რეჟიმის დამხობა და ფაშისტების 20-წლიანი მმართველობა მოხდა. პირველმა მსოფლიო ომმა დიდი მსხვერპლი გამოიწვია და ევროპის არაერთ ქვეყანაში პოლიტიკური წყობა შეცვალა. ომს ორი დიდი იმპერიის, გერმანიისა და რუსეთის სამეფო ტახტი შეეწირა. მაშინ იტალია კონსტიტუციური მონარქია იყო, რომელიც ომიდან გამარჯვებული კი გამოვიდა, მაგრამ ეკონომიკურად გაპარტახდა შრომის უნარ დაკარგულ ადამიანთა სიჭარბისა და საყოველთაო უმუშევრობის გამო. ომის შედეგად იტალიას ავსტრო-უნგრეთის იმპერიის მხოლოდ უმნიშვნელო ნაწილი ერგო, ამიტომ იტალიელებისთვის ეს არ იყო სრულფასოვანი გამარჯვება. 1919 წელს სწორედ ასეთ ფონზე დაარსა ბენიტო მუსოლინიმ პარტია სახელწოდებით Fasci Italiani di Combattimento, ანუ იტალიის ბრძოლის კავშირი. Fasci იტალიურად კონას ნიშნავს, რაც ძველ რომშიც ძალაუფლების სიმბოლო გახლდათ. მოგვიანებით მუსოლინის პარტიის წევრებს ფაშისტები დაარქვეს. Მის იდეოლოგიას კი ფაშიზმი. Გერმანული ნაციზმი იტალიური ფაშიზმის ტყუპისცალია, მაგრამ იგივე არაა. Ფაშიზმმა მომენტალური პოპულარობა მოიპოვა. მუსოლინი ძლიერი იტალიის შექმნას გადაგებდა, რაც იტალიელთა ეროვნულ ოცნებას ერთ-ერთში ემთხვეოდა. ფაშისტებმა შეიარაღებული რაზმები შექმნეს სახელწოდებით სკვადრისტი, ინგლისურად black shirts, რომელთა სამწყობრო ფორმა შავი პერანგი იყო. Ისინი პარტიის წევრების უსაფრთხოებას უზრუნველყოფდნენ, თუმცა არც პოლიტიკურ მოწინააღმდეგეთა დარბევას თაკილობდნენ. მსგავსი ფიზიკური ანგარიშსწორებები ხშირად მსხვერპლით მთავრდებოდა, რამაც მალე ქვეყანაში სამოქალაქო ომის მდგომარეობა შექმნა. მიუხედავად ფაშისტების სისასტიკისა, ისინი იტალიელთა დიდი მხარდაჭერით სარგებლობდნენ, რადგან ჯერ კიდევ აქტიურად მოქმედ კომუნისტებს უფრო დიდ საშიშროებად მიიჩნევდნენ. მთავრობა ასეთ შეტაკებებში არ ერეოდა. მუსოლინი კი თავისი ოსტატური პროპაგანდის გამოყენებით ყველაფერ ამას თავისუფლების დასაცავად ბოლშევიკური ტირანიის წინააღმდეგ ბრძოლად წარმოაჩენდა. 1921 წელს საპარლამენტო არჩევნები ჩატარდა, რომელშიც პირველ ადგილზე იტალიელი ლიბერალები გავიდნენ. ფაშისტურმა პარტიამ მხოლოდ 35 მანდატი მოიპოვა. მალე Fasci italiani di combattimentos, anu Italis Brzolis Kavshirs, Saheli Sheutsales, da Partito Nazionale Fascista, anu Eronuli Fascisturi Partia d'Arques. Romelis, arčevnebi შედეგებით დიდად უკმაყოფილოდ. Amitom ფაშისტებმა Italis dit kalakepshi saprotesto mitingები გამართეს. Igrznes rom მოსახლეობის დიდი ნაწილი მათ მხარეს იყო და შეტევაზე გადასვლის დრო დადგა. 1922 წელს ქალაქ ნეაპოლში იტალიის ფაშისტური პარტიის ყრილობა ჩატარდა. ქალაქს ათასობით ფაშისტი მიაწყდა. 60,000-იან მიტინგზე პარტიის გეგმების გასაჟერებლად მუსოლინი სიტყვით გამოვიდა. ფაშისტების მიერ იტალიის მართვის დრო მოვიდა. ძალაუფლება ნებაყოფლობით უნდა გადმოგვცენ. არადა ძალაუფლების ხელში ასაღებად რომისკენ დავიზრებითო განაცხადა მუსოლინიმ. მას ვებერთელა ბრმომ შეძახელით უპასუხა: რომი, რომი. ფაშისტური პარტიის პოლიტბიურომ 10,000 შავპერანგიანის მონაწილეობით რომისკენ მარში ცვლა გადაწყვიტა. ჩრდილოეთ იტალიის ფაშისტების დასარაზმავად მუსოლინი ნეაპოლიდან მილანში მატარებლით გაემგზავრა. ამასობაში ფაშისტებმა იტალიის რამდენიმე დიდი ქალაქი დაიკავეს, მათ შორის მილანი, გენუა და ბოლონია. ფაშისტები ძალასაც იყენებდნენ, თუმცა ზოგიერთი ქალაქის მთავრობა ნებაყოფლობით ვარდებოდა. იტალიის ყოფილმა პრემიერმა ანტონიო სალანდრამ იტალიის მთავრობის მეთაური ლუიჯი ფაკტა გააფრთხილა, რომ ქვეყანაში გადატრიალება მზადდებოდა, მაგრამ მოქმედმა პრემიერ-მინისტრმა წინამორბედის სიგნალი ყურად არ იყო. 1922 წლის 27 ოქტომბრის იტალიურ გაზეთებში ფაშისტური პარტიის განცხადება გამოქვეყნდა, რომ მრავალათასიანი მარში იწყებოდა რომისკენ. პარტიამ ხალხს მის მხარეს გადმოსვლისკენ მოუწოდა. იმავე დღეს ნეაპოლიდან რომისკენ 10,000 შავპერანგიანი დაიძრა. მარშს შეიარაღებული მოსახლეობის ნაწილი შეუერთა. იტალიაში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა, მაგრამ მთავრობის მეთაური მიხვდა, რომ ქვეყანას ვეღარ აკონტროლებდა. 28 ოქტომბერს მდგომარეობის განსამუხტავად იტალიის მეფე ვიტორიო ემანუელე მესამე პოლიტიკურ პარტიებთან მოლაპარაკებებს შეუდგა. პრემიერი და მისი კაბინეტი გადადგა. მეფემ ლიბერალები ფაშისტებთან ერთად კოალიციური მთავრობის შექმნაზე დაიყოლია, მაგრამ გამარჯვებით თავბრუდახვეულმა ამბოხებულებმა წინადადებაზე უარი თქვეს. მუსოლინიმ მეფეს ულტიმატუმი წაუყენა მისი მეთაურობით ფაშისტური მთავრობის დამტკიცების შესახებ. ამასობაში ფაშისტების მარში რომს მიუახლოვდა. 29 ოქტომბერს კედელთან მიყენებულმა მეფემ ბრძანებას ხელი მოაწერა, რითაც ქვეყნის პრემიერ-მინისტრად იტალიელი ფაშისტების პოპულარული ბელადი დუჩე მუსოლინი დანიშნა. 30 ოქტომბერს ფაშისტების მარში ტრიუმფით შევიდა რომში. იმავე დღეს დედაქალაქის რკინიგზის სადგურზე ფაშისტები ზეიმი დახდნენ მილანიდან ჩამობრძანებულ დუჩეს. მეფესთან აუდიენციის შემდეგ მუსოლინი ოფიციალურად გახდა ქვეყნის მთავრობის მეთაური. სათავეში მოსვლისთანავე მუსოლინიმ კანონების შეცვლა დაიწყო. მან იტალიაში დიქტატორა დაამყარა. ისტორიულმა მარშმა რომისკენ აჩვენა, რომ დემოკრატიულად არჩეული მთავრობა ბანკოს სახლივით დაინგრა, რადგან მყარფეხებზე ვერ იდგა. ყველას გაუკვირდა, რომ იტალიელებმა ფაშისტებს ქვეყანა უბრძოლველად ჩააბარეს. ამ დროს პარლამენტშიც და ჯარშიც ლიბერალებს თავიანთი მომხრეები ჰყავდათ. მას რატომ არ გაუწიეს წინააღმდეგობა ფაშისტებს? პასუხი მარტივია. დემოკრატები სერიოზულ კონკურენტებად არ აღიქვამდნენ ფაშისტებს. არ ჯეროდათ მათი პოპულარობის, მაგრამ აღმოჩნდა, რომ ხალხი განსხვავებულად ფიქრობდა. მოსახლეობის უმრავლესობას ცხოვრება უჭირდა, რასაც პოლიტიკური ელიტა ყურადღებას არ აქცევდა. ისინი ერთმანეთთან კინკლაობით იყვნენ გატაცებულნი. ამ დროს გამოჩნდა კაცი და მასთან ერთად პოლიტიკური ძალა, რომელიც ხალხს აყვავებულ ცხოვრებას დაჰპირდა. ამიტომ მარში რომისკენ არა მხოლოდ ფაშისტების მარში, არამედ გაბრაზებული და დამცირებული მოსახლეობის საპროტესტო მსვლელობაც იყო. მეფე და ჯარი დაფრთხნენ და ქვეყანა ფაშისტებს უბრძოლველად დაუთმეს. დღეს ასე დავამთავროთ. დიდი მადლობა. მე ნუგზა რუხაძე ვარ და მომავალ შაბათს ისევ თქვენთან ვარ. ნახვამდის.